Reformaluri დაჯგუფება წალენჯიხაში სოფელ სქურში არსებულ დაჯგუფებაზე ინფორმაციას დაიცავი საქართველოს არსებს დღეს დაიცავი საქართველოს ლიდერი კახა მიქაია ჟურნალისტებთან ერთად სქურის დღეში იმ ადგილას იმყოფებოდა სადაც ერთ-ერთ დაჯგუფებას კარავი აქვს გაშლილი კარავი კურორტ სქურის მთებში დასახლებიდან 2 კილომეტრშია გაშლილი ადგილზე ჩვენმა გადამწყვეტმა ჯგუფმა პოლიციის მანქანა დააფიქსირა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირები ასხადებდნენ რომ ისინი პოლიციელები არიან მიქაიას განცხადებით დაჯგუფება სქურის დღეში ორთვეზე მეტია იმყოფება და წვრთნებს გადის სკურელებისაგან, წალენჯიხელებისაგან, რომ ეს ბანაკი თითქმის ორი თვე აქ, ფოტაციის გარეშე ეს ადამიანები იმყოფებიან აქ, მოსახლეობა არის შეწუხებული, მე უბრალოდ სვამ კითხვას, რატომ იქცა ეს ბანაკები და ეს ადამიანები ფსიქოლოგიური ზემოქმედების იარაღად და რატომ არ ამბობს, ან შინაგან საქმეთა სამინისტრო, ან თავდაცვის სამინისტრო რა ხდება. Ну, а შემდეგ რაც კახამ გააჟღერა ის ინფორმაცია რეფორმალურ დაგვირებებზე, რომ დაჯგუფებებზე, რომლებიც ზუგდიდში სახლებში იყო განსაცავლებული, ამ გააჟღერების შემდეგ ესენი მეორე დღესვე დაშალეს და ქონდა ინფორმაცია, რომ ეს დაჯგუფებები სხვადასხვა სამეგრელოს სხვადასხვა რაიონის ტყეებში დაბანაკდნენ, ესე ვთქვათ, და ერთ-ერთი ასეთი ადგილი მოგვიდა ინფორმაცია, რომ სკურში